აი მე ვერ ავცდი ამ ამბავს მაინც. ცხოველებში ცხვარი გახელებისთვის ეხა ხაშლამა ნუ კეული და კარგი მოზვერი და კაი ცხვარი და კაი ბურვაკი და ეს ამბავი რა ვქნათ ნუ ხა ჩვენი თემა გვიყვარს რა. მოკლედ, სადღაც ერთი თვენახევრის წინ მე და ბიძა ჩემი მერაბი მე კახელები ზოგადად ძაზე ვართ. გეზარებათ პრასის მოყვანა და მიდოგიყვართ. ეგ არის რა ზუსტად რა ის ადვილი რაღაცები გვიყვარს და. რა აბა იმერლები კაცი. მე და მერაბი ვზივართ სუფრაზე. ამ სუფრას ესწრება მამაო. ერთი კაი მამაოა სხვათა შორის აწყურში წირავს იქ სოფელი აწყური, აწყურის თეთრი გიორგი გაგიგიათ ყველას და ნებართვა მაფ ეხლა მაქვს და იმიტომ ვიცახი ამ ამბავს. მოკლედ ყვება ეს მამაო რომ იმ სუფრაზე. კაცო ხედავ რომ თეთრი გიორგშიო რამოდენიმე ადამიანი დადისო და წრეს ურტყავს ახლა როცა ბევრი ხალხია არ არის ეს ადვილად შესამჩნევი და იმ დღისით არ იყო იმდენი მრევლი არც მოსულია არც მომლოცველიო რაღაც და დავინახე რომ სამი კაცი დადისო ესე და დადიანო რა ეგ გარშემოო რა და ცხვარი დაყავთო რა და თანო მე სიამოვნაო გაიგე. ხო ეხა იმიტომ რომ წესია ესეთი რომ იქ მხარი რჩება ხოლმე იქ. რჩება იქ. როგორც წესია ჩვენ შევწირავთ ხოლმე რა ხო და ნუ ახლა რა თქმა უნდა კაი ხასიათზე დადგა კაცი და ელოდება რა და დადიან ესენი და არ გაჩერდნენ ერთხელ ორჯერ და კარგი დიდი მანძილია რა 1 კილომეტრია მე მგონი მთლიანი წრე რო დაარტყა რა. მოვიდნენ როგორც იქნაო ჩემამდეო და ეუბნებიან მამაო სამჯერ შემოატარეთო და ეხლა რო წავიყვანოთ და დავკლათ შეიძლებაო და სად უნდა წაიყვანოთო და რავი სახლშიო და სადაურები ხართო და გურჯაანელებიო და თუო ექსკურსიაზე გყავთო, ბარემ გრემიდან ეგრესიც აჩვენეთ და ეგრე წაიყვანეთ თუ არა და დაკალით გრემი.